გუფი ნიუტონი, რომლის აბსოლუტური ფანი ვარ. მე ყოველ 4 შაბათს რომ ყავდეს, ვიქნები ყველაზე ბედნიერი და ამათან ერთად ვაკეთო ის რაც ჩემ არა ნორმალურ თავში დაიბადება, მაგრამ რა ვქნა ხალხმა. ლატარიაში მოვიგე ფულს და მე ვიზა მაქვს. მომავალი სეზონიდან ვიცე სამსახური. 4 შაბათობი შეიძლება ავიყვანო სამსახურში და ყავდეს. აი, შენ აიყვანე. მე ავიყვან პირადად. შენ აიყვანე პირადად. თქვენ გადაუხადე. და რაც თავარია გავიგე იმ წუთშივე გავიგე რომ ვაჟა ჩამოვიდა და იმ წუთშივე დავრეკე, ყველაფერი მეგონა, მაგრამ ესენი ერთად თუ მოვიდოდნენ და აი ასეთ საჩუქარს გამიკეთებდნენ და სად გადაეყარეთ ერთმანეთს და უკვე ძალიან ვეჭვიანობ რომ უჩემოდ გადაეყარეთ ერთმანეთს და რასაც აღმოჩნდა რომ ერთ უბანში მცხოვრობთ. ხო, ძალიან ახლოს კი. და ესე იპოვეთები გამოდიოდა ფანჯრებში. ესე უბანში შეხვდით თუ ისე გაიგეთ ეგონ. არა, ზვიადმა ძალიან კარგად იცოდა ვინ არის ვაჟა, ვაჟამ ძალიან კარგად იცოდა ვინ იყო ზვიადი, მაგრამ ყველაზე ძალიან მაინტერესებს ის რაც დღეს მოხდება. იმიტომ რომ ეს არის მხოლოდ ჩვენთვის და სპეციალურად ჩვენთვის. ამორთეთ გამერები. და ესე მგონი რომ ესეთი ზვიადი არ არის. ხო, შეიძლება და არც ვაჟა. ესეთი ზვიადი ვიყავი შორეულ ბავშვობაში. ხო და მინდა რომ ყველაფერი გააკეთო. შენ რა შენ გინდა მუსიკაში? აი ამის თავისუფლება უნდა კონდეს და ამის ღირსი ხარ და მე შენთვის თავისუფლება მადლობთ, მადლობთ. მიჩვენებ. ბაჟიკო. როგორია? კარგად ხარ, მადლობა, მადლობა. აქ ახარ. და მე ძალიან მიხარია რომ ზვიადისთან ასე მომიხდა მუშაობა და რაღაც ერთმანეთთან ისე შეხმატკილებულად რაღაცა გავაკეთეთ საინტერესო და დღეს მაყურებელს მოვსმენთ. ანუ შენ დააბრუნე იმ ბავშვობაში, რომელიც ვიყავით, ესე გამოვიდა. შენ მიეცე ამის ბიძგი ალბათ. მე მგონი შეიძლება ითქვას. არა, ჯაზში შემოიტყვე? თუ როგორ მოხდა? არა, ჯაზში არა, მაგრამ ერთმანეთი რაღაცაში შემოიტყვეს ერთმანეთში. ჯულიკობაში როგორც მე ვიცახი. ეხლა მითხარი შენი ბედი როგორ არის და სექტემბრიდან წახვალ, არ წახვალ თუ ვიყიროთ ისე. მე მგონი ნორმალურად არის და სექტემბრიდან ისე გავაგრძელებს საფხული. კარგად იქცევა? ყველანი კარგად იქცევა. ყველანი კარგად იქცევა. ვინც უნდა დააფინა? არ ქონდა დაფინანსება, არ ქონდა. არა, ესე კარგად იქცევა, ბიჭი იღიმის. ბიჭი იქცევა და სიმი კარგად იქცევა რადგან იღიმის. რაღაც იქცევა. კაი, ხოთ პირველი ნაწარმოებით და მე რაღაცა თლად სიურპრიზები გვაქვს და ხოთ. ხოთ. შეისრულებთ ვერისუბნის მელოდიებიდან ერთ-ერთი. ყველასთვის ნობილი. ესე სიურპრიზია. ესე სიურპრიზია. ვაჟა და ესა არის. ზიათი და ვერისუბნის მელოდიები. ვერისუბა. და ნიუტონი კიდე. და ჩემი საყვარელი ნიუტონი. Rude tu gaqs kheli Ketils nu gareni Kushats raus werijes ver Dedigagekseva Tavse dagekseva Vani otsnebi sashe Jais nateli Rasa sakhlavs bneli Vegar kharo Армия швелос, арда ухвалос,
რასაც ახლავს ბნელი ვეღარ ხარო სიკეთე სიკეთე ყოფდის თქვენ ხართ ყველაზე მაგრები. მოდი რაუბანში ცხოვრობ. მოდი თქ ცოტა ხანი სანამ მეორე ნომერზე გადავალთ, მაგრამ ადამიანები დღესასწაული. აი აბსოლუტური დღესასწაული ადამიანები ხართ, რამდენი ვერსია მაქვს ჩემით და რამდენ ადამიანსაა გაკეთებული, მაგრამ ეს ის თემა, რომელიც უბრალოდ თემა აღებული და მორგებული აი ამ რაღაც იმპროვიზაციულ რაღაც ინტერპრეტაცია. ინტერპრეტა. და ძალიან მორგებული. თქვენ დაიმახსოვრეთ, რომ ხართ ყველაზე მაგრები ჩემთვის. შემილია თქვა ეს ხმამაღლა. ეს თქვენი ალიანსი ერთად არის ფანტასტიკური და ძალიან მოუხდა ეს ყველაფერს და საერთოდ ეგებ აღარ წავიდე. ეგონი ეხო ფასტა. ეგ რა ჩვენ წაგვიყვანა. ეგ რა ჩვენ წაგვიყვანა. წავიყვანა. ორივე შემთხვევაში. რამდენ ხანში გააკეთეთ აი ეს ამბავი? დაახლოებით ერთ კვირაში ხო? ერთ ხეხლა ხან ჩამოვიდა ეს აი ეს ადამიანი და. კი. და ეხა კიდე ერთ რამეს გეტყვი. მე ესე მორგებული შენ მომღერალს არასდროს არ ერთენაზე ვლაპარაკობთ. ხო, რაღაცე დაბიდუბი. უბანი ხედავ ხალხს. რა მინდო და ამ ვაკეში წავე. მე ხა მაგათად ლაპარაკი საერთოდ არ მინდა. კიდე რაღაც მოსმენელი არ ვიცი. მე მგონი, რომ შესაძ რაღაც ერთ დროში სივრცეში ემთხვევი ან ნიჭიერი ადამიანები ყველაფერი გამოდის. და ყველა ესენი არიან ერთი ჭკუის და ყველაზე კარგი არის ეს. ერთ ენაზე ლაპარაკობენ. ამაზე დიდი ბედნიერება მუსიკაში მე მგონი. ნეცვა რა მოჭკვის მარა ფერგონი. იცი რა, ისე მეჩქარე მეორე კომპოზიცია, მე ვილაპარაკო თუ დაგჭირდებათ. შემიძლია? ორა. მიდით რა. იმიტომ რომ ის სუმთლად არ ვიცი ახლა და აკილწივილი ამბავი ავტეხოთ. აქ მარტო თქვენ ორნი ხართ რამდენადაც ვიცი. ხო არ გეწყინებათ ასე ჩამომჯდარი? ხო. The
long bum way, yon bum bye, yon bum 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 ესენი დაბჯდარი არ შემიძლია. ჩქარა მოიფიქრე რა დაგემართა ახლა, ნო. გადაცემამდე რომ გეთქარა მოგივიდა. ისეთი ჟულიკი ხარ, გამხდარი. ნუ ყველაფერს გააკეთე. ყალიკა გადასხმო. იდი. ოღონდ ბიჭებიც ამ აკვენ. კარგით რა, ეგეთები გვიქნია. აი პირდაპირ რეპეტიციას, აი ბესთებით იმ უბანში. ნუ ახლა აბა სხვანაირად თქვენად მოითათბირეთ, არ ვიცი რა. La majori. Seminori. Mi majori. Akia, la macania. Santa Levi. Dao Levi. Shakari. Gaukrebi. Oh, oh, baba. Santo. Oh, oh, Mastro Gavige. Santo. E natuale. Oh,
ხერხე და ბოლომდე გახსენი ბოლქოზე თუ იმათან მოწონს თუ რა ვიცი არა იცი რა ამათან სულ არის ამათან სულ მე ბევრი რამე მაქვს გაკეთებული მაგრამ ეხლა რაღაცა ძალიან ამბავი ძალიან ამბავი აი მეორე კომპოზიცია თქვენი იყო ბატონი მეორე კომპოზიცია კი დიახ ბავშვობაში ვეთამაშებოდი ხოლმე ესეთ რაღაცებს სწავლობდი თუ რაღაც ვეთამაშებოდი მაგარი ბავშვობა ძალიან გიხდება და ვაჟესთან ერთად გაცოცხლე ბავშვური კი და მინდა რომ ჩავწეროს იმერა ვაჟესთან ერთად აუცილებლად უნდა ჩაწერო რაღაც აი რამდენი ხანი ხარ შენ თბილისში ამ ჟანრს რაც ახასიათებს ის აგვისტოს ბოლო შენ თბილისში ხა კი თუ რა და უნდა იყოს მინასე და ახასიათებსო რაო? აი ახასიათებს ურთიერთობა ამ ჟანრს. სისუფთავე ახასიათებს. ურთიერთობა და დიალოგი და ღიმილი და ყველაფერი, მოკლედ პოზიტიური. ამ ჟანრში ხელია ვაჟა. აი ესეთი, ჩანს ყველაფერი კარგად. და ნამდვილი ხარ. მინდა გითხრა კასტინგზე ეს ვერ იყო. კასტინგზე ვერ იმღერ. ევრი რამე ვერ იმღერ. ონალო ბაჟი ვერ არტყავდა, მაგრამ. მაგრამ შენ გარტყი ეგრე. მეგა ნამდვილად ის იყო. ნამდვილად შენ გარტყული ბაშია. აი მე ვიცაც მაგრა გარტყა. შემდეგ სადახან. იცი რა ძალიან მინდა რომ საერთოდ ჩემთვის ამოუცნობი ფენომენია ზვიადი, იმიტომ რომ როგორ შეიძლება ვაჟას ტექსტზე დაწერო გუნდი და იყოს აბსოლუტურად ტრაგიზმით სავსე და იყოს ურთულესი ჰარმონიულად, როგორ შეიძლება მე აიღო და რაღაცა უცბად მობოდო სამბა და იყო არაჩვეულები. აი ძალიან ნიჭიერი ხარ. და იქ ქვეყანას რა უთხარი, აი ეს ნიჭირო არდევს, აი ესე ზევით. რა ვქნა, მაპატიოს ჩემმა ქვეყანამ. მაპატიოს ჩემ. წაიყვანეს ზიად, გეხვეწები წაიყვანეს ზიად. შენ კარგად იყო. იმიტომ რომ არ უნდა წასვლა გასულ. რა არ უნდა, ბიჭო, გადაშენების გზაზე რა არ უნდა. კარგი. პირიქით. წაჩი. ნიუტონიც კარგად, ოღონდ როცა მეკეთო, ჩამოდით ხოლმე, იმიტომ რომ არ დამტოვოთ ეს. ადით ყველა. ძალიან ბევრი საინტერესო რამის გაკეთება შეიძლება და შეიძლება აი ამ არაჩეული რაღაცები გიტრიალებს თვალებს. იმდენი რამე მიტრიალებს ფული მომავალი სეზონია წინ მაინც ფულამდე მომავალი სეზონი. სადაც შენი იდეები და კონსერვე სექტემბრამდე და მე როცა ფახატე. უკვე მაგრამ ნუ აი ეს ადამიანები მჭირდებიან და ზუსტად ეს მადლი უკან დაგიბრუნდებ. მე მაგალითად ჩემ სპორტულები ვიტყვი რომ ძალიან მაგარად ნასია მონები ვარ და ეხა უფრო თამამწავალ ოლიმპიადაზე ჩვენები ყველანი მოიგებენ დღეს ვის ისე დღე გვაქვს და თამამდება ჩვენ სპორტსმენებს და ხაი ესეთი მუსიკოსები და შენზე მიმუშავია არა მე რო წავალ დამუხტული აქედან იმიტომ მოიგებე ეგას ამის იმედი გვაქვს ჩვენ ყველაფერი დადებითი ყველა ძალიან დიდი მადლობა მართლა ძალიან მადლობა მადლობთ თქვენ ძალიან დიდი ძალიან ძალიან ჩვენ ჩვენ
არ ვიცი, თქვენ გვერდში ვარ და სულ თქვენ გვერდში. გემშვიდობები და ესე თამამ. გემშვიდობები, შემდეგ ოთხ შაბათს კიდევ საუბრობთ. ხალამდე. ხალამდე.